გაინტერესებთ იოგა და გსურთ დაეუფლოთ მედიტაციის ხელოვნებას, მაშინ ჩვენ შესაბამის მისამართზე მოვედით. დღეს Fashion Time-ი იოგას ცენტრ ანანდა სტუმრობს. Იოგა ინდოეთის სულიერი გამოცდილების ერთ-ერთი უძველესი და ღრმა მოვლენაა. მარცხლს გსურთ რომ დაეუფლოთ იოგას ხელოვნებას, მაშინ იოგას ცენტრი ანანდა ის ადგილია, სადაც თავს ისე იგრძნობთ როგორც საკუთარ სახლში. ანანდას იოგას ცენტრი გვთავაზობს ჯგუფურ და ინდივიდუალურ მეცადინეობებს. იოგა მასაჟს, კაფეს ჩილიმითა და მყუდრო გარემოთი. ასევე თქვენ გელით სპეციალიზირებული მაღაზია იოგას აქსესუარებით, ამა თუ იმ თავის მოვლის საშუალებითა და ულამაზესი სამკაულით. აქ მოსულებს იოგას შევასწავლით. ძირითადი დატვირთვა ფიზიკურ ვარჯიშებზე გვაქვს. ხალხს გონია რომ ჩვენთან ძირითადად მედიტაციას ასწავლიან, ან ეს ყველაფერი რელიგიაში ეშლებათ, მაგრამ ეს ასე არაა. ჩვენ მათ ფიზიკურ ტექნიკას ვასწავლით. ეს ყველაფერი ჯანმრთელობისთვის, მოქნილობისა და წონის რეგულირებისთვის ძალიან კარგია. ასევე გადასარევია სტრესის მოსახსნელადაც. Flexibility and weight loss program and stress relief. მაღალკვალიფიცირებული სპეციალისტები ინდოეთიდან იმუშავებენ თქვენთვის შემდეგი მიმართულებებით: იოგა დამწყებებისთვის, ანტისტრესის, ტონის კორექციის, სურგისა და სახსრების ტკივილისათვის, მედიტაციის ხელოვნება, საბავშვო მეცადინეობები, იოგა მასაჟი და სხვა. ანანდას ცენტრში წარმოდგენილია ტრადიციულ მიმდინარეობებზე დაფუძნებული იოგა. Йога-центр предлагает групповые индивидуальные занятия йогой. Йога Ананда ჯგუფურ და ინდივიდუალურ ვარჯიშებს გთავაზობთ პროფესიონალ მასწავლებლებთან ერთად. ასევე გთავაზობთ იოგა მასაჟის სპეციალურ სეანსებს. ყველაზე პოპულარული ჩვენს ჯგუფებს შორის დამწყების კლასებია, ასევე წონის დაკლების ჯგუფები, ანტისტრესი და გამაჯანსაღებელი იოგა, სადაც ზურგის მკურნალობის სპეციალურ მეთოდს ვიყენებთ. კლიენტებს ასევე გთავაზობთ ინდივიდუალურ მეცადინეობებს, რომლებიც კონკრეტული მსურველის მოთხოვნის მიხედვით ეწყობა. ინდივიდუალური ვარჯიში შეიძლება 1 საათი ან 1.5 საათი გაგრძელდეს. ამ ვარჯიშების დროს ასევე ვიყენებთ პასიურ გაძელვებს, რასაც მინიმალურ დროში მაქსიმალური შედეგი აქვს. ჩვენთან ასევე ზონური იოგა მასაჟები კეთდება: თავის, კისრის, ზურგის, ფეხის და საერთო მასაჟი. თქვენ ჩვენი წინაგადაცემებინა შეიტყობდით, რომ Fashion Times და ამა თუ იმ დაწესებულებას, მაღაზიას ან ესთეტიკის ცენტრს აქვს საჩუქარი მომხმარებლისთვის ან თუნდაც უბრალო გამვლელისთვის. ჩვენ გადავცემთ ვაუჩერს, მას ზურგის მასაჟის ვაუჩერს გადავცემთ გოგონას, რომელიც ის კაფეში დამოდის. ვილი, გამარჯობა, როგორ ხარ? კარგად ვარ, და შენ როგორ ხარ? კარგად, მადლობა. იცი შენ რომ იოგას ცენტრმა ანანდამ გადმოგცა ძალიან მაგარი საჩუქარი ვაუჩერი, გადმოგცა ზურგის მასაჟის 40 წუთიანი საჩუქარი. მე გადმოგცემ ამას შენ, დატკბი მასაჟით ნამდვილ პროფესიონალებთან ერთად. მადლობა. გადავლევთ ჩვენ ჩაის და შემდეგ შევუდგებით ინდივიდუალურ მეცადინეობას. Thank you.
იოგას ცენტრ ანანდაში იოგას ერთჯერადი მეცადინეობები სულ რაღაც 15 ლარი დაგიჭდებათ. სამთვიან აბონემენტებზე 10, ხოლო ინდივიდუალურ მეცადინეობებზე 50% ან ფასდაკლებას მიიღებთ. იოგას ცენტრმა დაიპყრო ბრაზილია, ესპანეთი, ამერიკა, რუსეთი და ახლა უკვე საქართველო. ასე რომ ნუ დააყოვნებთ. იზრუნეთ თქვენს ჯანმრთელობაზე და ეწვიეთ იოგას ცენტრ ანანდას.